პატრიოტები ვინც გადაიღო ფილმი, არ იქნებოდა მასში მახათაფსაძეც გადაღებული ფილმი. გამოძიებას ქონდა კითხვები, რა მიზნობრიობა აკავშირებდა ფონდის დამფუძნებელს, მის პრეზიდენტს ბატონ პაატაბურჭულაძისა და მისი მეუღლის მგზავრობა და ფინანსებულია ფონდის ხარჯებით წლების განმავლობაში და ეს თანხები არის 700,000 ლარზე მეტი. ჩვენი კითხვები მიემართებოდა სწორედ იმისკენ, რომ რა იყო მიზნობრიობა ამ ხარჯის გაწევისა, მათ შორის ბატონი პაატას მეუღლეს სამიმართებაში. ასევე ჩვენი მხრიდან დაისვა კითხვები, რომ ფონდის ხარჯებით დაქირავებულია სასტუმრო ქალაქ თბილისში, ბატონი პაატას მშობლიურ ქალაქში, საუბარია ობოლ და მშობელთა მზრუნველობა მოკლებული ბავშვების შემოწირულობებზე და თანხებზე. აღნიშნულ საკითხებზეც დაკავშირებულია.